გამარჯობა პატივცემულ საზოგადოებაო. მოხდა ის, რაც მოსალოდნელი იყო. საქართველომ კვლავ მიიღო რაღაცა ცარიელი ფარატინა ქაღალდი, რომელსაც ჰქვია პერსპექტივა. რისი პერსპექტივა? ევროკავშირის კანდიდატობის პერსპექტივა. ანუ რა გამოდის, რომ ეს 30 წელი ჩვენ პერსპექტივაც არ ქონდა. რისი? კანდიდატობის. რისი? ევროკავშირის. მგონი, ამაზე მეტი დაცინვა და ამაზე მეტი გაბითურება ქვეყნის რაღაც ფუჭი მოლოდინებისა ძნელი წარმოსადგენია. კიდევ ერთხელ, ჩვენ მოგვენიჭა პერსპექტივა იმისა, რომ როდისმე გავხდეთ კანდიდატები რაღაცის წევრობისა. აი ეს არის ჩვენი 30-წლიანი ილუზორული მირაჟის ეგრეთ წოდებული შედეგი. და რატომ? იმიტომ, რომ თურმე ტირანი გვიზის ციხეში, ან ყოფილი პროკურორი, რომელმაც 1000 კანონი დაარღვია თუ ზნეობის, თუ ქვეყნის კანონმდებლობისა, და თურმე აი ამის გამო ვიღავით უპერსპექტიოდ. რა თქმა უნდა, იმ ადამიანებისათვის, ვისთვისაც ამ პერსპექტივის, ან ამ კანდიდატობის, ან ამ წევრობის მიიღება რაღაც რელიგიურ ხარისხში არის აყვანილი, რაზეც მე ჩემს წინა სიტყვიერში ვისაუბრე, შეიძლება ეს ძალიან მოსაწყენი და ასე ვთქვათ, გულის გამხეთქველი რაღაც იმედ გაცრუება იყოს. ხოლო მათთვის, ვისაც ძალიან კარგად ესმის, რომ ჩვენი ქვეყნის განვითარების რეალური გზები სინამდვილეში სულ სხვა სიბრტყესა და სივრცეში ძევს, ეს არ არის რუსული სივრცე, როგორც ჩვენ გვაბრალებენ, არამედ ეს არის კავკასია ცენტრული საქართველოს სივრცე, რადაც მე წინა ტელევი მართვაში ვისაუბრე და არ მინდა აქ თავი შეგაწყინოთ თავის თავადის უკვე ნათქვამის გამეორებით. რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანებისთვის ეს არაფერი იმედგაცრუება არ არის. პირიქით, ეს არის გამამხნევებელი და ერთგვარად იმედის მომცემი სიგნალი, რომ იქნება ამჯერად მაინც ჩვენმა საზოგადოებამ გაბედოს და მისმა პოლიტიკურმა მეინსტრიმმა ამოღერღოს და თქვას ის, რასაც ამდენი წელია ერი ელოდება, რომ ქართველებს უნდათ ეროვნული კავკასია ცენტრული სახელმწიფო, რომელშიც სრული შემწყნარებლობით და მეგობრობით იცხოვრებენ სხვა ეროვნების და სხვა სარწმუნოების ადამიანები, რომლებიც პატივს ცემენ და უყვართ ქართველები და ქართული ცივილიზაცია. ამ თვალსაზრისით მე ჩემს დღევანდელ სათქმელში მინდოდა ხაზი გამესვა იმისათვის, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არნიშნავს ჩვენი მხრიდან რაიმეს მოკვეთას. მათ შორის დასავლური ცივილიზაციის, ან დასავლეთ ევროპის იმ კარგი ჯანმრთელი მარგებელი ასპექტებისა, რომლებიც მას უდაოდ დღემდე შემორჩენია. კავკასია ცენტრული ეროვნული ქართული სახელმწიფო ნიშნავს სახელმწიფოს, რომელიც თავის თავს უფლებას აძლევს არ იყოს არც ერთი დიდი ძალის ცენტრის მონა და ამოირჩიოს რა არის მისაღები და მარგებელი მისი რაობისთვის, ანუ მისი იდენტობისთვის, და მხოლოდ ის შემოუშვას და შემოიტანოს კავკასიაში და კერძოდ საქართველოში. ტექნიკური საშუალებებია? კი ბატონო. რაიმე სტრუქტურებია საზოგადოებრივი ინსტიტუტების მოწყობისა? კი ბატონო. კიდევ რამე სხვა იდეებია? კი ბატონო. მაგრამ აი ის, რაც არ შეესაბამება ჩვენი ერის ორგანულ განვითარებას, მის მრავალსაუკუნოვან ტრადიციებს, არ აქვს მნიშვნელობა ეს დასავლური იქნება რუსული, თურქული, სპარსული თუ აფრიკული, ის არ იქნება შემოტანილი საქართველოში. და თუ თქვენ გადახედავთ, თუნდაც მეოცე საუკუნის ისტორიას, თქვენ დაინახავთ ძალიან მკაფიოდ, რომ სწორედ ის ქვეყნები, ვინც საკუთარ თავს უფლება მისცა თავისი გზით ეარა,
არ ყოფილიყო არავისი მონა, არ ყოფილიყო წამხედურა და თავისი ეთნოფსიქიკისთვის, თავისი ისტორიული რეალობებისთვის შესაბამისი სტრუქტურები აერჩია, შესაბამისი იდეოლოგია აერჩია. ლიკვანიუს სინგაპური იქნებოდა ეს, თუ გოლდა მაიერის და ბენ-გურიონის ისრაელის სახელმწიფო იქნებოდა ეს, თუ ნებისმიერი სხვა. სწორედ მან შეძლო განვითარება. ქვეყანა ვითარდება იმდენად, რამდენადაც ის შეესაბამება საკუთარი ფესვების, საკუთარი ხერხემლის, საკუთარი ტრადიციების რაობას. და ქვეყანა მახინჯდება, უკანგორდება, იჩაგრება და ჩამორჩება განვითარებას იმდენად, რამდენადაც ის წამხედურობს სხვებზე და იღებს სხვებისგან იმ კომპონენტებს მათი ამ სხვა კულტურებისა, რაც მისთვის არის არაორგანული. ამრიგად, ჩემო ძვირფასო თანამემამულეებო, აი ამ ფარატინა ქაღალდის, აი რაღაც დასაცინი მაპატიეთ პერსპექტივის მონიჭება კი არ უნდა გწყინდეს, არამედ უნდა გვიხაროდეს, როგორც იმპულსი, როგორც ბიძგი ჩვენი გამომაფხიზლებელი და გამღვიძებელი რისკენ, იმისკენ, რომ ვაშენოთ ისეთი საქართველო, როგორც ჩვენ მის მოქალაქეებს მიგვაჩნია სწორი და არა როგორც ამას კარნახობს ვინმე გარედა. მომავალ შეხვედრამდე.